მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ მოგყვებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. გააკეთებს არჩევანს თქვენზე. ანუ საუბარია პარტნიორულ ურთიერთობაზე. გააკეთებს არჩევანს თქვენზე, აი ასე. ტარო გაიშლება 5-6 პოზიციად. პირველი შეკითხვა, თქვენ 2-ნი ერთად. Randina tari perspectiva, rondkvenze gagetos archevani, anu meugleu baze, daujahe baze, debitom. Pirveli, tkven orni ertat, darugaishleba schemis mihedvit, darchit videos bolom de visat sa interesept se sagitri, visat ga interesept archevans gagetep stuarat kvenze. Adamian, congratulii partniori. Meori. Sait midis misi uratreba. Tkvenken tu sxvisken. Mesame. Radgili gigaviet mitschovrebashi. Meotxe. Tkven eti tsamit utkvenot sadikneboda. Utkvenot sadikneboda. Mexute. A, tkven sadiknebodit mis gareshe. Kho. Ese igi utkvenot sadikneboda is. Da, თქვენ სად იქნებოდით მის გარეშე უმისოდ და მეექვსე მოკლედ თქვენ ერთად იქნებით მომავალში. Საბოლოოდ თქვენ იქნებით ერთად. Აი ესეთი შეკითხვა. დავიწყოთ ხო? Პირველი. თქვენ 2-ნი ერთად. თქვენ 2-ნი ერთად. Ნახეთ როგორ ჩანს. Სამყარო შეწევნა, სამყაროს დახმარება, სამყარო გიწყობთ ხელს რომ იყოთ თქვენ ერთად. Სამყარო გიწყობთ ხელს, რომ თქვენ გახდეთ დედა, რომ კავდეთ შვილები, კავდეთ ოჯახი, კავდეთ მეუღლე გვერდით. Სამყარო გიწყობთ ხელს ბედნიერებაში და ყველაფერ კარგში. თქვენ სხვარეს არის სამყარო. Ეს უნდა გააცნობიეროთ. Მეორე. Საით მიდის მისი ყურადღება? Საით მიდის მისი ყურადღება თქვენკენ თუ სხვისკენ? Აბა ნახოთ ერთი. Ეს ანუ რამდენად ერთგულია, ხო? Რამდენად ერთგულია? Სხვადასხვა ეს პიროვნება ეხლა ამ ეტაპზე რაღაც ისეთი სიტუაცია თითქოს მარტო არ არის, მის ზურგს უკან არის რაღაცა ტკივილი, თითქოს წარსულიდან მოდის ეს ტკივილი, წარსულის ფიქრები რაღაცაზე ან ვიღაცაზე ეფიქრება, პრობლემური ურთიერთობა, რომელიც წარსულში დარჩა ამ ადამიანს, პრობლემური ურთიერთობა, რომელიც ფიქრებად ექცა და მართლა პრობლემად ექცა და ტვირთად ექცა ამ ადამიანს ცხოვრებაში. ტვირთია, ეს არის ტვირთი მისთვის და სულის ტკივილი. Მესამე, რა ადგილი გიკავიათ მის ცხოვრებაში, ნახოთ. თქვენ რა ადგილი გიკავიათ მის ცხოვრებაში? Თქვენ გიკავიათ ერთადერთი და განუმეორებელი ადგილი მის ცხოვრებაში. თქვენ გცემთ პატივს ეს ადამიანს, თქვენ ხართ ძვირფასი მისთვის, ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის. Da, რაც შეგეხებათ თქვენ, თქვენ რაღაცნაირად არ ხართ კმაყოფილი ამ ურთიერთობით, უფრო მეტი გინდათ, მეტი სავარაუდოდ თქვენ გინდათ რომ აი ეს ურთიერთობა დაკანონდეს, რომ გერქვათ ცოლ-ქმარი, რომ შეგეძლოთ ერთად ყოფნა, ვალდებულებების აღება და ასე შემდეგ ერთმანეთზე, ხო? Რაღაც აი ურთიერთობის გასერიოზულება არის თქვენი საფიქრალი დღეს, პირველი საფიქრალი და უმთავრესი. Მეოთხე, თქვენ სად იქნებოდით მის გარეშე? Არა, ჯერ უთქვენოთ სად იქნებოდა ის სად იქნებოდა უთქვენოთ. Ეს არის მეოთხე. უთქვენოთ სად იქნებოდა ეს პიროვნება? უთქვენოთ, ნუ ამოვარდნილი იქნებოდა ეს ადამიანი კალაპოტიდან და ხან ერთს გადაეყრებოდა, ხან მეორე სხვა პარტნიორს გადაეყრებოდა. Da, ასე ვთქვათ, დაბნეული, მაგრამ თქვენთან რომ არის, იცით, ამ დაწყნარებულია და იცის რომ თქვენ ხართ განუმეორებელი მისთვის, მისიანი, მისი გვერდში მდგომი. Მას სხვა არავინ არ აინტერესებს თქვენს გარდა. Შემდეგ ვნახოთ მეხუთე, თქვენ სად იქნებოდით უმისოდ? თქვენ არჩევანი სხვათა შორის არჩევანი გააკეთეთ. Ძალიან ისეთი სერიოზული არჩევანი
წარსულის ძალიან ტკივილი წარსულიდან მოდიხართ თქვენ, ძალიან ტკივილიანი წარსულიდან და შეიძლება ითქვას რომ ამ ადამიანმა შეგივსოთ თქვენ აი სულის ტკივილი, გულის ტკივილი. რაღაცნაირად ჭრილობები დაგიამდათ ამ ადამიანთან ურთიერთობის დროს. თითქოს ისეთი წარსულიდან მოდიხართ რომ აი რაღაცნაირად მიწა დაბზარულიც კი არ, რაღაცე ნიადაგიც კი არ ჩანს, რაღაცნაირად ისეთი რყევები იყო თქვენ ცხოვრებაში, ემოციური რყევები. Da, amani mukmeda tkven tschovrebaze. Tkven qvelaperze, qvelaperze imukmeda emotsiebze, fizikura jamtelobaze da qvelaperze imukmeda. Magram ekhla, rotsa tkven am adamianis gverdit khart, bevrat upro damshvidit. Sheileba itkvas rom es ari samqarudan sachukari da balanseba moxta tkven tschovrebashi, adre tu argi martlebda dam piro tsinapirovnebasdan samagerot ai ekhlas chekhudat. Ese tip irovneba visanas bednierat gznot tas. Shemdeg meguse. Meguse moglet tken ertat iknebit. Moglet tken ertat iknebit. Ak nakhet ekhla aseti rame chans, sadats adamianebi bednierat gznoben tas. Zustad ikachteba khome tsqalkvesha dinebebi, rogorts ai demonebi, eshmakebi, rats gindat is darkvit. Romlebit ყველანაირად ეცდებიან რომ ხელი შეუშალონ თქვენ ურთიერთობას. Ეს სავარაუდოდ ეს ხელი შემშლელი ფაქტორები მოდის წარსულიდან და იმ ვერაგი და მზაკვარი ადამიანებიდან, ვისაც არაფერი არ გამოუვიდა, ასე ვთქვათ, ცალკე თქვენი პარტნიორის მხარეს და ცალკე თქვენს მხარეს. ხო გესმით? Ну რაღაცნაირად რო ვერ გამოიმარჯვეს თქვენზე, ვერც თქვენს პარტნიორზე და ვერც თქვენზე. თქვენს პარტნიორზე, ეხლანდელ პარტნიორზე ვსაუბრობ. ეხლანდელზე. Rover გამოიმარჯვეს თქვენს პარტნიორზე და თქვენზე უკვე არიან აჭრილები და ნუ რაღაცა შურის ძიებით არიან და შურით არიან, გესმით? Შურით. Და კიდევ ექნებათ რაღაცა ესეთი ასე ვთქვათ, კუდის მოქნევის რაღაცა მცდელობა, რომ თქვენს ურთიერთობაში შემოიტანონ რაღაც ესეთი სიმწარე და ნერვიულობა. Ერთი მაინტერესებს აი ამასთან დაკავშირებით. Შვიდიანის ხმლები ამოვიდა და ვისაც ესმის და რომ მიხვდება ის შვიდიანის ხმლები რაც არის. ვერაგობა, მოკლედ დაგებული მახე, დაგებული მახე, ასე იგი ვინც უშლიან თქვენს ერთად ყოფნას ხელს. კი ბატონო, აქ ჩანს ესეთი რაღაცა, ძალიან ისეთი არეული სიტუაცია, არეული და როგორ იცით, აი როცა ის უარყოფითი ნეგატიური ენერგიები რაღაცნაირად ფაციფუცობენ და უნდათ რომ ჩაანაცვლონ აი ეს ბედნიერი რაღაც ენერგიები, რაც თქვენ შორის არის, ხო გესმით? აქ ჩანს შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები ეს არის მოლოდინის რეჟიმი თქვენი ცალკე და ცალკე თქვენი პარტნიორის მოლოდინის რეჟიმი და თქვენ ორივე ელოდებით აი ამას და ეს იქნება. Რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა ეცადონ ზაკვარი ადამიანები, ეს მაინც მოხდება. თქვენი ერთად ყოფნა ჩანს შემოკარგებო, თქვენი ერთად ყოფნა და ეს უკვე ძალიან კარგია. ეს არის საბედნიერო ინფორმაცია და საუბრობთ რაზე, რამდენად არის ალბათობა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ არჩევანი გააკეთოს თქვენზე და რა თქმა უნდა, არჩევანს ეს ადამიანი გააკეთებს თქვენზე. Ai ეს ინფორმაცია. Მოკლედ შემოკარგებო, ვინც ჩემთან ერთად იყავით, ვინც მისმენდით, ვინც მომყევით თავიდან ბოლომდე, მიყურებთ და მისმენდით, გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, შეაფასეთ ვიდეო. თითოეულ თქვენ მოწონებას, დალაიქებას უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს YouTube-ი ეს ამოწმებს ვიდეოებს. Რამდენი ლაიქიც ექნება, ну, იმდენად, რომ თქვენ დიდი ხანგრძლივი სიცოცხლის უნარი ექნება ჩვენს საერთო არხს. Და მე მგონი, მაყოფილები ხართ, არაფერს არ ვაშავებ პირიქით. Მინდა რომ გაგილამაზოთ ცხოვრება, გაგილამაზოთ ის წუთები და შეგიმსუბუქოთ დარდი და პოზიტივით და იმედით აგავსოთ. Და აი ასეთნაირად, მოკლედ ერთად ვართ და ერთად თანამშრომლობ. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო ურთიერთი თანამშრომლობა. Მე არ ვარ აქ მარტო, მე ვგრძნობ რომ თქვენ ხართ ჩემთან ერთად და ჩემთან ერთად მუშაობთ. Მე ამას ვგრძნობ სულ. Დიდი მადლობა ჩემო კარგებო ამისთვის.
Visat camut erili gaut aros arhe vits echlaiz ert, vin shemusuli khataiz ez tumris datusit da jirver gadagiz gudiat gamoiz erot tuaram. Magram girchevt rom gamoiz erot imitom rom ai eseti sajaro gashlebi svada sva tematikaze, svada sva sagitxe. Dagetut kuenz momz eret raze gavzhalo, raze chavz ero video arga interesept, momz eret kongret uli rames shegitxua. Da chavz er imaze, im sagitxe. Gădăsici ce mă gărge, bă, vizați mă găsură, bă, personalul rătă aros gășla, și egiți dăt da mire gătă, da mi mesiciot, da o tkătă dros sătii, da tkăi bă, zgăvșalot, da ro tkăi zavă, și egiți hobzăt tkăi nivet, čartul obit. Am informații, tkăi nicnebit găgt xile boli, anu și i arahe boli, ar măxol și găxeni tuara, ce mi telefonis numeri. Xuti cxra cxra, xuti șvidi șvidi, sami otxi sami, e zare ce mi sa kontakto numeri, rat seria qoveli videos kve mutats. Aiasem. Minda gisurot, jamrteloba, bedinireba, kargat qopna da ghtishets evna konotet. Omovol shekhvedramde.